რაღაცა შვილო. კარგი და ნეტა ვინ დაგვრჩა? ხო, ზოია ძალოს ხათრითა, აბა ერთიც შვილო. ზოია ძალო ვიღა ჩემ ფეხებია, საერთოდ არ მახსოვს. მე კურდღელაურში რო ცხოვრობ, შვილო, ჩემი დეიდაშვილი ზაკრო. იმის ცოლია სურამელი. არ გახსოვს ნაზუქებს რო აცხობდა ხოლმე? არ მახსოვს და დამალებე თავი და ეს კოვზი კიდე მამეცი მე თვითონ ვერ შავჭამ თუ რა. არა ვერ მოგცემ, იმიტომ რომ შენ აი ტახტის ქვეშ გადაასხა, ეგრე იცოდი ხოლმე ბალღობასა და კატას უქდებოდა და მე თაგვებსაც აღარ იჭერდა. მოდი თავი დამანებე რა. ვაიმე! დედა მოგიკვდეს შენა. რა იყო ქალო? როგორ გუბის ბაღაკს დეებს გავს შვილო ამ ავადმყოფობაში, თვალები როგორა გააგადმოკარკულული გენაცვალე შენა. აბა მიდი, ერთიც შვილო, მიდი. გაუსინჯი, პირი არ დაესვას. შენა რაღაცა ძალიან ხარ დაკენილი. რაო? მოხდა რამე? ეხლა ყოველდღე თუ და გახსენოთ რომ მითხოძებ დარდო, მაგრამ ჩვენს ფეხებზე გკიდიათ. სად არის, როგორ არის, რათა? მაგაზე თავი დროზე უნდა გეფიქრათ. რო აიკევით ნანულას და გააგიჟეთ იქაც. გაიგეთ რომ მიხოსგან კოლა იგრე არ გამოვა როგორც. არ დაასრულო, კარგი, არ დაასრულო. რაო შვილო? არ დაურეკია? ისევა? არ დაურეკ. და იცი რას ვფიქრობ? აი თუ სხვა ცოლი მაიყვანა. სხვა ცოლი. შენი და ეთერა შემხედვარე კაცი კიდე ცოლის მამყვანია? ეგ მეორე შეცდომა აღარ დაუშვებს. ნინდა შენ ენას გააჩუმებდე და იქ ფარფას შეიჭამდე. აი არა კაცო უნდა წავიდე, უნდა მოვძებნო. სად უნდა წახვიდე შვილო, სად უნდა ეძებო, იცი მაინცა. აბა ესე ჯდობით კიდე ვერაფერს ვერ ვიგებდა. მარო ისე მართლა რო გაგშორდე იმიხო, რაც აპირებ, ა? რას ვაპირებდა? ერთხელ კიდე დევენახვები. ნახოი ვინ დაკარგა. დედამო, რაში? ავასაც კარგად ასხია რა. ეს ჟამი კიდე მამეცი აქა გაციუდა ქალო. აბა ბიჭო, ამი გადაგდება იქნებოდა, მაგ კიდე დავატირე, ორი მეშო კარტოფილი მოვა შიგნით. ე რა ბიჭო. აბა დაინახე. შენ რა კი არ ვიცი რა არის, მაგრამ წაუებ ჩემ ნანულასა, მაგრამ რა გაუხარდება, გააბამ ზაფებსა და ჩამოკიდებ კურთხებებს. არა კიდე რა. გორებს დაუდებ საღორეში, და ზურგებმა დაიფხარენ მაგიდე და ცვატირე. ვა! ოლა, რა ტიპონია ეგ რა? რა ბიჭო, ვერ გადამიწვეტია რა არის, მაგრამ გამოდგება რამეში, რა ვიცი. რო შენ როგორ ახარ აქ, აბა? რა ვიცი ვა რა. ჯო სამი დღეა ვფიქრობ, კაცო. ხო. სად გაქრა მიხო, ჰა? სად დაიკარგა? ბიჭო, მაგაზეც სამი ვარიანტი მაქვს, ხო იცი შენ? ხო. ხო, ერთი ისა რომ შეიძლება ახალი ცოლი მოიყვანა. მეორე ის არის რომ შეიძლება მიტოსთან არის გურჯაანში და ქეიფობს და მესამე კიდევა ჯვარი აქაურობასთან მოკვდა. შენ ხო არ გაიგიშდი კაცო რა ახალი ცოლი მაიყვანა. რა ახალ ცოლზე იფიქრე რა, იქნება მოკვდა. არ მეხუმრება კოლა, სერიოზულად გეკითხები კაცო. ბიჭო, რავი როგორც ამობენ მაგის ოჯახში. გურჯაანში წავიდა მიტოსთან. უილია ეგა. გურჯაანში ვნახე მიტო და მარტო იყო. მართლა ბიჭო? ო, მაგარია ვეტყვი დანულასა გაუხარდება. რა გაუხარდება? ეგე ამეებრო მიუტან, გააბამს და ჩამოკიდებს ჩურჩხელებსა. ო, შენ რა ბიჭო რა შვები, ეთუ ხო არ გაბრაზებს მართლა? მაბრაზებს, ო, ეგეც მიხო შვილია. რა ვიცი კაცო, რო დაიკარას ფეხი და წავიდეს სადმე, მე მერე რა ვქნა მე? ო, ეგ აპასნია ბიჭო, რომ მოხამდა ცოტა და ხახა უნახე შავი ხო არ ქონდა? რა ვიცი, ცოტა შავი კი ქონდა, ო, მაგრამ. ო, საფრთხი რო აზმაო, წამო დაგელაპარაკები. წამო, ო. აბა, გააღე პირის შვილო, გააღე ესა თაფლიანი რძია და ფილტვები გექნება ახალივითა. კარგი რა დედი, იგრედაც ახალივითა მაქვს ფილტვები, 25 წელია რაც ფილტრიან ვეწევი. რასა შვილო, სკოლიდანაა? მეოთხე კლასიდან უფილტრო ვეწეოდი. სად იყო მაშინ ფილტრიანი საშუალება? შეცუღრუტო შენა. ხო და ეს თაფლიანი რძე გიშვერის. კარგი რა დედი, დათვი ხო არა ვარ, თაფლი რა თმინდა კაცო. აბა ბანანს რო ჭამ შვილო, მაიმუნი ხარ, ა? აბა გააღებ. გამარჯობა ცოლებულები, როგორ ხართ? ვა, სიძე, რა ქარმა განმოგაგდო აქეთ? გადავიდე პირდაპირ საქმეზე. გადადი. მაიტა რა. მე მაინც მითხარით სიმართლე. ედუნაი არაფერს არ ვეტყვი. მე ხო ვიცი არა რომ მიიხოს სახლიდან წასვლის მიზეზსა, იმიტომ მალავთ რომ ეთო მარინე რო იგულოს. რა ხდება? რა ხდება კაცო? გამამიყენეთ რაღაცაში. გამამძიებელი ვარ, ეგრე კი არ არის საქმე, ჯო, სიმართლე რო გოგითხრა, ჩვენ თუნდაც არაფერი არ ვიცით რა. ძალიანაც კარგად ვიცი სიმართლე. მაროს გეებუტა და ერთი კვირა არ გამოჩენილა. რა ეგრეც ვიცოდი, სად არის? ალბათ როგორ ანერვიულობს მარო, ეგრე არა? ეგრე რა არის ნასწავლი კაცი მაინც ვერ მიხვდა უცბად. ხო და იმიტომაც არის რომ მარო მაგ ბედოვლათიც საძებნელად წავიდა. ხა ნეტა სად უნდა იყოს კაცო? სად უნდა იყოს და გამომძიებელი შენახარ. წადი და მოძებნე. წავალ, ხო, მარა წავალ. ისა, როგორ გამაიყურება დაკარგული? მე? თუმცა ხო ჩემი სიმამრეა და ვიცი, ხო? აი, წავიდე. ტელეფონზე არ დაგირეკნია. ბიჭო! ეგ სულ არ მოგვაფიქრდა მაგინდე დავატირე. რანაირად ვერ მოიფიქრეთ ეგა, კაცო? ვაიმე, ვაი შენი ნაპოვნი მოგანა. კარგი რა, კარგი, დედო ხუმრობის დრო არის ეხლა, კაცო. მე წავალ, თუ რამე გავიგებ, გაგაგებინებთ თუ მიპასუხებთ ტელეფონზე და აბა წავედი. ეთუნაი არაფერს არ ვეტყვი. წადი შიგო, წადი დაძებნე დროზე, წადი. წავედი. ბიჭო, დროზე წადი წაქულუხდი სანამ რამე გითქვია ახალი რაღაცა. მივდივარ, მივქულუხდები, ხო. აბა შიგო. კარგი ქალო შენ რაღა შარჭა. არა, უნდა დალიო შილო. მიდი გინეჯელი, მიდი. აი ახლა მაიყუდე, მიდი. გამარჯობა, პროსტა გია. გაგიმარჯოს, მაროდე. არ გამოჩნდა? ვინა? სიამი ხო? აბა რო გამოჩენილიყო, შენ ხო არ შეგაწუხებდი ბიჭო? მაწუხებ. რავი, ჯერ არაფერი მეტყობა. ნუ იცი შენ ეგეთი უცნაური ლაპარაკი დავიბენი უკვე. ბიჭო, მაიხედე? იგე, სიმართლე ეთომაც არ იცის. მით უმეტეს კიდე სოფელმა. მიხოცა მეჩხუბა და წავიდა, სად წავიდა არ უთქვამს, არც ტელეფონზე არ აგეკებს. გია, მე და მამა შენი კლასელები ვიყავით, შვილო. და შენ ხო იცი შენ ოჯახს როგორ პატივს ავწი. ხო, ხო და უნდა დემეხმარო ეხლა. მოძებნო? ხო, მაძებნი? ძებნას დავიწყე. ხო. თუ იპოვე, გეტყვი. თუ ერა, მაგასაც გეტყვი, მე კი არ მეზარება. ვიყო შენი მეძე? ძალიანაც არა. ეგე დროს მაგასაკის ხალხმა რუსეთში იცის წასვლა. მე კიდე იქ ვერ გადავალ, მეძებენ. ვინ გეძებთ? რუსები? ბაშკირები. ეს სიკვდილი უნდა ჩემგან. მოკლეთა მოუძებნი რა. წამოყვები. მაროდეით, მე ჩემი მეთოდები მაქვს, ვერ ჩაგრე. წადი შენა სახლში და თუ რამე გნახავ. აბა შვილო, მოდი ერთხელაც გავზომოთ დედა გინაცვალოს. კარგი დედი, ეხლა არ მოგაწოდე, ხო ხედამ რო აღარა მაქვს სიცხე რა. მაშინ აი ტაკოდან გავზომოთ. დედი! ხო, კარგი, ხო, კარგი. არ უნდა გვეთქვა რა, გოგიტაჩვინ მიხორო დაკარგულია რა. გაბრაზდება ეხლა მარო. თან ეგრის იმპოვნელია. სიძია შვილო, მაინც უნდა იცოდეს, ხო? თორე ნაკლებად მაინტერესებს მე ახლა იპოვნის თუ ვერ იპოვნის. ხო დაიდგე და ეძებო მაშინ, მაგრამ მაინც არ უნდა გვეთქვა. გაბრაზდება მარო. თან ეგ კიდევ მთელ ქვეყანაში ეყრის ეხლა. ვა, ძიას ხალო? ბებო გენაცვალოს, მოგენატრეთ? მომენატრეთ კი არა, ეხლა დროზე მითხარით რა ხდება ამ ოჯახში, მიდი. მაინც გითხრა რა მაგ შენმა აბუეტმა ქმარმა, როგორ გავაფრთხილე, ეთოს არ უთხრა მეთქი რომ მამამისი სახლიდან გაიქცა, ინერვიულებს თქო და მაინც უთქვია. რაო? მამა ჩემი სახლიდან გაიქცა და არ მეუბნებით. გოგიტამაც იცის და მიმალავს. აიმე, დედა ჩემო, მე შენ ტყვიანი ქალი მეგონე რა. შენა გორია წამომცდა. უნდა იცოდეს გოგომა. ყველაფერი თავის მამაზე და თანაც არაფერი ეტყობა ამასა ორსულობისა. აიმე, რებს ალაპარაკობთ თქვენ ახალხო? რა დაგკვირი ხარ ქალო? დაჯერ და გეტყვი ყველაფერი. მოკლედ, დედა შენმა და ბებია შენმა დაარსე ფემინისტურ ლოთური მოძრაობა, აეყნენ ნანულასა და სამი დღე გადაბმულათა სვე. გადაწყვიტე მიხოე კოლად გადაქცევა. მე ხომ კიდე გაიცი თქვენი პატრონი დედაცო, გაეცხო და წავიდა სახლიდან. ესენი კიდე არ გეუბნებოდნენ, იქნება ბაღი ორსულად არისო და არ ინერვიულოსო. ეგ არის და ეგა. აბა ორსულად როგორ ვიქნები? გოგიტა სულ სამსახურშია და. უიმე, მამიკოდეს თავი. ჩვენ კიდევა მიხოსაძებნელად გავუშვით. ვნახე პროსტა გია. გავუშვი. მოხვედი შვილო? ჰა? მოვედი კი არა, მამა ჩემი დაიკარგა და მიმალავ. რა თხარით ბაღზე? არა ყოფილა ორსულათა. აი გოგიტა რომ მოუკვდეს თავის პატრონზე, უმაქნისი ეგა. ვა, პროსტა გია გაუმარჯოს. როგორ ახარ ოხერო, ჰა? ვა, მილიციანერო გოგიტაო? ბიჭო, მე შენი მილიციანერი არა ვარ, რა ვერ გაიგე, გამამძიებელი ვარ, ო. მილიციანერი უფრო გიხდება. მამის მინე, გაგივიდა აპირობით. სამი თვე დამრჩა. და ამ პულა გიდგა ისევ თუ გაგივიდა ეგა? ჯერ არა, 6 თვიანია. ვა, უყურე შენა, ბიჭო, ხო იცი, აღარ უნდა დაილიო ეგ რო გაგიგო, კაცო. თორე მე პირობით კი ვერ გიშველის. ამ კუნძულასოს კიდე დაანებე თავი, ხო ხედავ რომ ვერ ერევი არა, ა კაცო. ერთხელ დავლევ და ისევ ჩავიდგა. ერთხელ დავლევ და ისევ ჩავიდგა, მაგრამ რაღა არის. მოსაკითე მყავ ვიღაცების შინაურები. ბიჭო, მამის მინე მეთქი, აბა კაცო, დაგიჭერ, გაიგე, დაგიჭერ. ვა! მოდი, შენ საქმეს მიხედე რა. მე გითხარი ძმაო და შენ იცი შენი საქმისა, რა ვიცი. მაიცა კაცო, სად მიდიხარ? სადა? თითილო განთმი ხოსთანა. რა გინდა მანდა? მინდა და მივდივარ, შენ რაღა გინდა მაგათთანა? ბიჭო, რა ვერ გაიგე, სიძე ვარ მაგათი. ო, გამახსენდა. ო, არა? წამოგამაცირე გზაში შარს არაფერ გადავეყარო. ეი, პროსტა გია, შენ რა ხარ, წამო, ჰა, წამო, მოდი. გამაადგი ფეხი, მოდი. არა, სად უნდა წასულიყო? სხვა სახლი მაგას არა აქვს, სხვა კარი მაგას არა აქვს და ეხლა ამას აქში საყვარელს ხო არ გაიჩენდა? რა სახლშიო? სწორედ მაგას აქში წუწკდებიან კაცები. მახელა იყო პაპა შენი გზიდან რო გადაუხვია. არც მანამდე აკლებდა, მაგრამა. სად გადაუხვია? ხან ავორონეშში, ხან კიდე როსტოვში. ეი, კარგი რა, დედა, რა დედა. ნავთს ნუ ასხამ, კაცო, თორე თუ იპოვე მიხო, მაგას მივცემ ტექსტსა და ნავთს. თუ იპოვე კი, ოთხი თვე ვეძებდი ჩემ გოგიასა, მთელ რუსეთშია და ბოლოსა ძლივს უპოვე ყირგიზეთში. ეი, მაშინ მუთაქებში იყო წამოწოლილი იქა და ხელით ასჭამდა პლავსა და წულითვალება ქალები კიდევ მუცნითა ცეპას აკეთებდნენ, აი. დაიცა. მას ახლა შეიძლება რომ მიხოც ყირგიზეთში იყოს, ან სინგაპურში? დაიცა რა, მიხოსა და აქ ეგ გაქანება. ეგ ეგდება აქ. გომბოსაც ვერ გასცდებოდა. ანუ ქართველი საყვარელი ხარ? კარგით კაცო, კარგით რა საქმე რა. არავინაც არ ეკავ მიხოვი. დიდი გაჯაჯი რა, მადიჯექი რა. რო შამფუთნი აქაიო ტუტანხამონივით, არც ხმა აღარ ამოვიღო. ყველაფერი შეიძლება დააბრალოთ მიხოი ღალატის გარდა. მე შენ გაჩურდი რა ბიჭო, იავატყობ თუ ავატყობ რა. ასე იყო იჯექი რო ხვდი ახლა პროფესორი რა იჯექი მანდა. და მოუაშავდექით ახლა სამივე ჰა. ხმასაც არ ამოვიღე. შამო, ნუ გერიდება. მოდი ვარო, იცი. გამარჯობა, ხალხო. ნუ მე, ეს საიდან გამოგვეცხადა? ამათა ერთად რა უნდათ შვილო, ჰა? იგითხრა რომ ერთად არიან, პროსტა გია ჩემთან არის საქმე აქ. ო, ეგრეა. გამომარო, უნდა გელაპარაკო. წამოდი აქეთა. მოდი. აი დედამოუა. ქმარს ღალატს აბრალებს და თვითონ კიდე პროსტა გია საძინებელს ჩაითრია. გაჩურდი შენ. ჰა, აბა, გარკვიე რამე? იმედის მომცემი ამბები მაქვს. თანა რამდენიმე. ო, გამოჩნდა სადმე? ბევრგანა, მაგრამ მაგათ შორის მიზეზშედეგობრივი კავშირი არ არის. ო. ეგ არ მიკვირს. აბა, სადა და სადა, მახეცი. კიტანში. კოტორანთ ვანოსთანა. სახლის გადახურვაში ეხმარებოდაო. მიხიდე ეს მაგას ზედ სახურავზე 2 წელია შემოსაცვლელში წყალი ჩამოგვისცა, სხვებს უხურავს სახლებს. მემრე ამის შემდეგ მისი კვალი ქრება და მემრე გოგია ან თუმანში ნახეს, ძიმენო და რასთანა. ნათლობას უთამადაო. შეეძინათ მაგათ უკვე შვილი? არა, მძიმენო და რა იყო მოსანათლი? ეგ უბედური ეგა. დათვრა ძალიან აუმიხო, რას ამბობენ? ხო არ იჩხუბა? არა, ყველა კმაყოფილი დარჩაო. კარგად ითამადა და კარგათაც დათვრაო. ხო და რო დათვრა და სადღაც წავიდა კაცო, იგე აქვე არა ყოფილა. ჩერდი მაროდეით. ქალის ცემზე მეც მეტირება. კარგი ხო, მერე კიდე? ყვარლის ტბაზე უნახავთ. თევზაობდაო? არა, შეზლონგში იჯდა, კოქტეილსა სვამდა და ტელეფონზე ლაპარაკობდაო. მე რას ამბობ? შეგავა შეზლონგება მაგაი კარგად. რუსულად ლაპარაკობდაო? არა, მარტო ბოლოს ათქვაო, დანარჩენი სულ ქართულად ლაპარაკობდაო. მეც ვერ ავხედავ აქ მიზეზ შედეგობრივ კავშირს სამ ლოკაციაში. შენს როგორები გწოდნია? რაში გამოვიყენო ეხლა ეს ინფორმაცია მე? ანუ ეხლა სად არის ეგ არ იცი? არა, იმის მერე არაფერი ვიცი. წავედი ეხლა მე. რა ვქნა, იმათ რა მოუყვე რო გავალ? ეგ მე ვიცი. არა, მაგათი საქმე საერთოდ. იმოდენა ხალხი დაუკითხე ხალხო. ოთხმა კაცმა ნახა მარტო. სად არისო? ოთხ სხვადასხვა ადგილას. ფიგაროა ეგ ჩემს. დააცადე ყმაწვილსა. მერე? რა იყოთ რაც ყველა მე დღესა რა. აი მე ნეტა გაჩუნდე რა. მერე? მერე თელავის თეატრში უნახიათ სპექტაკლზე იყო. დარბაზში იჯდაო და იცინოდა. მე იცინოდა. სასაცილო მაინც იყო სპექტაკლი. რა ვიცი აბა ეთი რა ბაბო. მარტო ეგ იჯდაო და ეგ იცინოდაო. ესე იგი არ იყო. მაგ დღესვე კიდე უნახიათ ახმეტაში. საგზაოს ბიჭებთან ერთად გეიბობდაო ტრასის პირზეო. იგრე დაუთრიას უყველა რომ ასფალტი გაციებულა და ვეღარ დაუბრუნდა. დაიჭერენ მაგ უბედურსა. კიდევა? კიდევა? ველის ციხეში უნახავთ კიდე. ოლგის კაპოტზე გეიბობდაო დამკორელებთან ერთადაო. მემრეო ვიღაცამო შავი მერსედესით მააკითხაო. რუსიც გაჰყვაო. კაბრიოლეტი მერსედესი ხო არ იყო? ხო. ლუბა უსპენსკაიამ გამოუარა და იმან წაიყვანა. არა კაცო, არა, ტაქსის მერსედესი იყო, დვაინოი. მაგ დღესა უნახიათ კიდე ბექანთან, მარანში. იგე ოჟიოში, გიტარაზე კეიფობდა. ბიჭო, მოიდა ეგე ისინი, მაროს არ უთხრათ თორე სულ გაგიჟდება ეგ უბედური ეგა რა. ნეტამი. პროსტა გიაი რაღა უნდა, ჰა? ეთქობა მარომ, მაგაი დაავალა მიხოს მოწებნა, შენ? ალბათ, მაგრამ არც ის მოუტანდა კარგ ამბებსა. აბა, კარგად იყავი, პროსტა გია. კარგად იყავი. ისა, ჩვენთან ხო არ ივახშმებთ, ჯო? არა, მადლობა. სამის მერე არა ვჭამ. არა, ხო. აბა, კარგად, ხალხო. კარგად იყო. პროსტა გიას გამომარჯო, როგორ ახარ? კარგად, ამავიჯა. კარგად. გადადი მაგრამ ვიღაცავიო. რა იყო კოლაო, ნანულა ხო არ მოგდევდა ასტამითა? ნანულა კი არ მომდევდა. მიხო უნახავთ. მეცნიერი ზვიადას მამიქენებში ყოფილა თავი კაცი. ჩავა და ვნახავ თუ გინდათ. არ გინდა. ეგ ისეთი ტემპის დაქრის რომა. დედა, ერთი წუთით წამოდი საქმე მაქვს შენთან. კოლა, არ წახვიდე შენ და ეთო ჩაი დაუსხი, ხო დაილებ? დავნე მოღოდასა იმით თუ არის, რა ქვია, კარაქიანი პულებით. მაგრამ მიყვარს რა. აი მე ნუ შეგვჭამე რა. ეთუნა. ჩვენც ხო არ წავიდეთ, ჰა? ციალაი და უნდა მოვიდეს, კარგად უნდა შენი გაცნობა, ხო? არა მცალია, დედა ჩემი უნდა ვნახო წესიერად, წადი და მოვალ. კარგი, ხო, ჩემო ქედანო, წავალ და დაგირეკავთ თუ რამე გავიგე. აბა ჰე. მიდი, იგარო, კარგად იგავე, ხო, მაგარი ყოჩაღი არის ეს, ხო იცი შენ რა. აბა რა მოიგონე ახლა, გოგო, რა მოიგონე? ჰა, მოკლედ, გადავწყვიტე რომ მიხო უნდა ვაეჭვიანო, თორე ეგ სხვანაირად არ გამოჩნდება. როგორ თუ ვაეჭვიანო, ხო არ გაგიშდი შენა, გოგო? ამას წინათ კოლაზე რო გაჭეტა გახსოვს? მერე? რა მერე, ეხლა გავალ, გადავიღებ კოლასთან სელფებს, დავდებ კომპიუტერში, ხო ინახავს, გაგიჟდება და მოვარდება. მოხლავს გოგო, თანაცა თავი დაანები ამ უბედურ კოლასა, ორჯერ გინდა რომ მოკლა. რათა ორჯერ, ხო? ერთხელ მიხო მოკლავს და მეორეთა კიდე ნანულა. არაფერსაც არ მოკლავს. აი თუ ეგ არ გავაკეთო და დამაცადე. აი, ბიჭო რა მაგრა მევასრო, მაგ მეორესაც წავისმე მარემა. აჰა. მადლობა ეთო. ბიჭო. რა რაღაცია შენა კიდე, რა რაციოდა ეგ ეგრე დაანა. რა რაციოდა ბიჭო? შენ არ იყავ ობოლი კნუტივი თამობზული რომ ამდევდი უკან. მე ეგრე ვიცი, როცა მძივა ხოლმე, მოვიკუტები და მერე ვთმები. აი მაშინ როა ფიზიკაში რა, მოლეკულები იმას იმაშვება მაგ დროს, არა? ნეტა არ არაკუნებდე რა. ბიჭო, მაიტე შენ მაინც გადმამიტა წიწაკი არაკი დამალენი, არ მასმევენ ეს ჩემი სება. რა მომესმა ესა? ო, ამატყურებ ხო არაფერი არ გემეეპარება რა. დამალევე თავი ხაცო ერთი. ყველა შაქარი რამდენი ჩაგიყარა? ყველა 6 იყოს. არა, 7 ჩავუყარე, 7. კოლა, აბა, მიდი, დაიკი. ეს ჩაი დაიდგე აქ. მადლობა, ეს კარაქიანი პური აიღე კოლავ. დაიჭირე ხელში. ხო, დაიჭირე ხელში. აჰა, მეორეში კიდე ეგ ჩაი დაიჭირე. ასე? ხო, მიდი აგე. აბა გამაიხედე გამე. რა საშვები? ხო, სელფი უნდა გადავიღო, იგე? რაცა? ტყუილად ასწვალოთ, მაგასა მიხო მაინც ვერ ანახავთ. ვერ ანახავთ და სხვა ანახავთ და სხვა ეტყვის. დედა კარგი რა, მამა უნდა ეჭვიანო კოლაზე. რა საუბრობ კაცო, ვერ გავიგე, ხომ ამგრავს მიხო კიდეცა? კარგი კაცო, ნუ გეშინი არ მოკლას, გამაიხედე, აბა, ტუჩები მოპრუცა ცოტა. აჰა, კარაქიანი პური ნორმალურად დაიჭირე კაცო. აი ეგრე, აი, მე. ნუ ნუ ხომ ამგრავს კაცო? იცის ნამდვილ სოციალური ქსელებისა კაცო. მიდი აბა, ტუჩები მოპრუცე. მაიცა, დაიცა ერთი კიდე, მაიცა. კაია. რა ხდება აქ? სელფები ვიღებთ, ნანუ. მიდი შენ და თუ კიდე ერთენასთან გადაიგე. რა სელფები აგიტყდა? 2 წელია პასპორტი ვერ გამოგაცვლებინე. ჩაისხვარდალეო ნანუ. ჩაი კი არა კაცო, ადექი წამოეთრიე 3 ლიტრიანები მაქვს ჩასატანი სარდაფში. გამოვებარა წუწკი ლეკვივით. ამა შევჭამ და წამოვა. ადე ზეზებეთქი სანამ მოხვდა კეთითა. გაი, ხალო, გაი, ხო. და კიდე მე ვჩაგრავ გოგიტას. აჰა. იგე. იგე, დაიწყო მუშაობა ფოტომა. 137 ნახვა აქვს 1 საათში. იგე, 8 კომენტარი. მეც ერთი წავიკითხო. გივლიმბულები დაგვიწერა. ეს ვიღა? მარო, გამხდარი მეჰვენები. ესეც არ ვიცი ვინ არის. ეს სკოლა არ არის. ტულკები რო წაიღო, აღარ მოაქვს მაგ კარგ მე. ნახე ფირუზას ნაირამ სიცილები დაწერა რაო? კიდე ჩემზე იძახიან რაღაცები. მეხიდე კეცი შენ, ეს უნდა წავშალო. და იცი როგორ უნდა? ესე. დამპალი ესა.